Konstantin Sibiryakovi 1844 წელს დაიბადა Irkutsk-ში. იგი ცნობილი ოქროს მომპოვებელი Sibiryakovების შტოს ბოლო წარმომადგენელი იყო. Konstantinis შვილი Barbare ჭლექით დაავადდა. ექიმებმა Batumis ჰავაუჩი ის. ასე აღმოჩნდნენ Sibiryakovები Batumში. Ააშენა სახლი ზღვისპირას, აუზით და შუაში ეროსის და ფსიქიას განდაგებით. Barbare მაინც ვერ გადარჩა. Sibiryakovs დაიღუპა მეუღლეც. Მეორე ცოლი შეირთო მასზე 30 წლით უმცროსი სერბი იულია ლაზოვიჩი. ეს თავად Sibiryakovია საკუთარ ეზოში. ღია ბარათები გამოუშვეს მე ამ ფოტოს მიხედვით. Batumis ყველა სახურავი მისია, ასე იცნობდნენ Sibiryakovs ქალაქში. Სახლის შენებისას თუ კი ვინმეს დაშირდებოდა, საკუთარი ხარჯით უყურებდა. Სხვა ქველმოქმედებასაც ეწეოდა ამის გარდა. Საბჭოთა ხელისუფლების დამყარების შემდეგ კონსტანტინე არაერთხელ დააპატიმრეს. Მეზობლებს ახსოვდა თამაგი და რამდენიმეჯერ გამოისყიდეს იგი საპატიმროდან. ინკავედი კი არისვენებდა და ამაოდ ეძებდა ოქროს მომპოვებლის სახლში. მუდმივად ემუქრებოდა საფრთხე, მაგრამ ცოლის და შვილის საფლავებს ვერტოებდა. ერთ-ერთი პატიმრობიდან დაბრუნებულ სახლი გაძარცვული დაუხდა. ამის მერე მისი კვალი იკარგება. Sibiryakovs სახლში საბჭოთა ჩინოვნიკის ოჯახი შეასახლეს. ეროსის და ფსიქიას თანდათან პოსტამენტი დაუპატარავდა. 1990-იან წლებში კი საერთოდ გაქრა. უცნობია კონსტანტინე Sibiryakovის გარდაცვალების დრო, ადგილი და საფლავი.